ამ ძალიან მყუდრო გარემოში გადავწყვიტე ჩავწერო ბუნებრივი მაკიაჟის ვიდეო, რომლის შესახებაც მუდმივად მეკითხებიან და ყველასთვის საინტერესოა, თუ რა პროდუქტები უნდა გამოიყენონ იმისთვის, რომ მიიღონ ბუნებრივი მაკიაჟი. ისევე როგორც სხვა ლოგებში ვამბობ, მაკიაჟში წესები არ არსებობს, შესაბამისად ნებისმიერ პროდუქტი შეგიძლიათ გამოიყენოთ ბუნებრივი მაკიაჟის დროს, თუმცა მთავარი იდეა მაინც ის არის, რომ მცირე პროდუქტის გამოყენებით მიიღოთ ისეთი ლუქი, რომელშიც მკვეთრად გამორჩეული ფერები არ არის და ადამიანი რო შემოხედავთ, ვერ მიხვდება, რომ მაკიაჟი გისვია. როგორც წესი, მაკიაჟში ყველაზე დიდი რომი აქვს თვალის ჩრდილებს, ლაინერს, თვალის დამუშავებას და ასე შემდეგ. დღეს ამ ყველაფერს ჩვენ არ გავაკეთებთ და უბრალოდ მიუყვებით იმ მარტივ წესებს, რომლის შედეგიც იქნება ნაზი, სადა, მსუბუქი მაკიაჟი. No makeup makeupისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კანი გამოიყურებოდეს იდეალურად, იყოს ერთგვაროვანი, დაფარული იყოს არაჩვეულებრივი პროდუქტებით, თუმცა ვერავინ ვერ უნდა ხვდებოდეს, რომ მაკიაჟი გისვიათ. ვიწყებთ თხევადი პრაიმერით, რომლითაც დავიტენიანებ სახეს. და ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ ზოგადად მშრალი კანი მაქვს. სახეზე მისვია მხოლოდ დამატენიანებელი და ეხა შემდეგი ნაბიჯი არის პრაიმერი მაკის. როგორც არაერთხელ მითქვამს, პრაიმერი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი იმისთვის, რომ ტონალური სახეზე გამოიყურებოდეს უნაკლოდ, არ გამოშრეს დღის განმავლობაში და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვისაც შრალი კანი აქვს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტონალურის ქვეშ პრაიმერის დატანება. გადავინაწილეთ პრაიმერის სახეზე და შემდეგი ეტაპი არის, რა თქმა უნდა, ტონალური საშუალება და ზოგადად ისედაც არ მიყვარს ბევრი ტონალური სახეზე და დღევანდელი ლუქისთვის შევეცდები მაქსიმალურად ცოტა ტონალური გამოვიყენო. დღეს გამოვიყენებ ნარსის სტიქს, სტიქ ფაუნდეიშენ ესე ქვია, ანუ ესეთი ფორმის ტონალური საშუალება. ფერი გახლავთ ღია ფერის ბეჟისკენ მიდრეკილი ტონალობა. ეს გახლავთ ძალიან მოსახერხებელი შეფუთვა და განსაკუთრებით იმ ადამიანებს გამოადგება, ვისაც დრო არა აქვს დღის განმავლობაში, რომ ვთქვათ, სახეზე მაკიაჟი დაიტანოს და მხოლოდ გზადაგზა ვთქვათ დაიტანოს კოსმეტიკა სახეზე, ანუ ჩანთაში შეგიძლიათ ჩააგდოთ ესეთი ფორმის სტიქი და ძალიან მოსახერხებელია ყოველდღიური გამოყენებისთვის. ეს არის კონკრეტულად მშრალი კანისთვის, იმიტომ რომ დღის განმავლობაში კანი არ გამოშრეს და შეინარჩუნოს ეს ბუნებრივი ჯანსაღი მძინვარება. თუმცა მაინც უნდა დავაფიქსიროთ ოდნავ, როდესაც დავიტანთ კონსილერს, დღეს გამოვიყენებ კოლისტარის კონსილერს, რომელიც დამჭირდება მცირე რაოდენობით. შემდეგი პროდუქტი, რაც მე ძალიან მიყვარს და ზოგადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის setting powder-ი, რომელსაც დღეს ისევე როგორც ყველა სხვა დანარჩენ პროდუქტს დავიტან მცირედი რაოდენობით. setting powder-ი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი იმისთვის, რომ დაფიქსირდეს მაკიაჟი და დღის განმავლობაში კომფორტულად იგრძნოთ თავი. დღეს მე გამოვიყენებ ბეკას setting powder-ს, რომელიც ჩემი ბოლო დროინდელი ფავორიტია. შემდეგ, როგორც წესი, ვიყენებ ხოლმე ბრონზერს, მაგრამ დღეს რახან ბუნებრივი ლუქი გვაქვს, ბრონზერს არ გამოვიყენებ და პირდაპირ გამოვიყენებ ბლაშს. იმისთვის, რომ შევქნა ილუზია თითქოს ბუნებრივად ვარდისფერი სახე მაქვს, ესეთი ჯანსაღი და იმდენად ჯანსაღი, რომ მაკიაჟი სულაც არ დამჭირდა, თუმცა ჩვენ გამოვიყენეთ
უკვე 3-4 პროდუქტი იმისათვის, რომ მიგვიღწია აი ამ სუფთა იერისთვის. შემდეგი პროდუქტი, რაც უნდა გამოვიყენო დღევანდელი no makeup makeup-ისთვის, ეს არის highlighter-ი და მე მგონია, რომ highlighter-ი არაფერს დააშავებს ასეთი ლუქისთვის, პირიქით შემატებს ბზინვარებას. Highlighter-ი გახლავთ Ofra-ს ბრენდის და highlighter-ის დატანების ადგილი გახლავთ სახის ყველაზე ამოწეული ნაწილი, იქ სადაც ეცემა შუქი და სახე იწყებს ბზინვას. შემდეგი პროდუქტი არის ტუში, რომლითაც წამწამებს ავიპრეხ და შევეცდები, რომ მაქსიმალურად მცირე რაოდენობით გამოვიყენო ეს პროდუქტი. ასევე ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი მაკიაჟში არის თვალის შიდა კუთხეების ამონათება, რომელიც ჩემი აზრით კიდევ უფრო ისეთ გაღვიძებულ და ცოცხალ იერს სცენს სახეს. მინდა ვთქვა, რომ წარბის ქვეშ highlighter-ი თითქმის ყველანაირი ტიპის წარბს უხდება, ამასაც ხშირად მეკითხებიან ხოლმე, რომ მაგალითად თუ სქელი წარბი მაქვს, ლამაზია თუ არა ქვემოდან highlighter-ის წასვლა და მინდა ვთქვა, რომ ჩემი დაკვირვებით ყველანაირ წარბს უხდება highlighter-ი. ეს ვიდეო ალბათ გამოადგებათ იმ ადამიანებს, ვისაც არ უყვართ ბევრი კოსმეტიკის ყიდვა და უყვართ თქვათ მცირე რაოდენობით პროდუქტით რაღაც ლუქის შექმნა. ესეც ერთ-ერთი ხიკია, რომ ბლაში შეგიძლიათ გადაისვათ თვალის ქუთუთოზე და მიიღოთ ესეთი ერთგვაროვანი ძალიან მოხდენილი ლუქი, ანუ ლოყაზე როცა არის რაღაც ატმოსფერი და თვალზეც არის ატმოსფერი, ჩათვალეთ, რომ უკვე რაღაც ნაფიქრი გაპრანჭული მაკიაჟი გაქვთ. ეს პომადას არ წავისვა, მხოლოდ ტუჩის კონტური შემოვიფარგლები. ჩემი ტუჩის კონტური, რომელიც არის ზუსტად ჩემი ტუჩის ფერი, ოდნავ განსხვავებული, ოდნავ მუქი ჩემი ტუჩისგან. უბრალოდ გადავატარებ ჩემი ტუჩის ბუნებრივ მოხაზულობას. ჩემი დღევანდელი ბუნებრივი მაკიაჟის ვიდეო დასრულებულია. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ, იმედი მაქვს, რომ იყო საინტერესო. ჩემთვის პირადად ესეთი მაკიაჟი არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ ვანიჭებ უპირატესობას სიმსუბუქეს მაკიაჟში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანს გონია, რომ მუდმივად ფერადი ჩრილებით დავდივარ, ესე არ არის. ეს არის ის ლუქი, რომელიც მე ყველაზე მეტად მომწონს. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ვიმყოფები ყაზბეგის ნომერ 8-ში მდებარე ჩაიხანა ნომერ 1-ში, სადაც ჩავწერეთ დღევანდელი ვლოგი. მე ყავის მოყვარულ ადამიანს პირადად იმდენაირი ჩაი გამასინჯეს, რომ აღფრთოვანებული ვარ არაჩვეულებრივი გემოებით. ასევე არ შეიძლება, რომ არ აღვნიშნო ტკბილეულის აზიური დაფა, რომელიც დღევანდელი ჩემი ბედნიერების მიზეზია. გარდა ამისა, მე ვარ აღფრთოვანებული მასპინძლების გულთბილი დახვედრით, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვლოგების წერის დროს და ზუსტად ამ პოზიტიურ ნოტაზე გემშვიდობებით მომავალ ვლოგამდე. კარგად.